Քաղաք Թելավში ուրբանული განახლების მიზნით ალაზნის გამზირის საგზაო ინფრასტრუქტურის სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყო. Მუნიციპალიტეტის მერის ინფორმაციით პროექტის ფარგლებში დაგეგმილია გზის საფარისა და ტროტუარების სრული რეაბილიტაცია, გამყოფი ზოლის მოწესრიგება და გამწვანების სამუშაოები. პროექტის საპილოტე რეგიონების ინტეგრირებული განვითარების პროგრამისა და ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით ხორციელდება. Სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია Andy Road ასრულებს. Პროექტი ხორციელდება საპილოტო რეგიონების ინტეგრირებული განვითარების პროგრამის და ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით, რომლის სტრატეგიული მიზანი არის თელავში ურბანული ტერიტორიის ინტეგრაცია რეგიონულ ცენტრზე, ხელმისაწვდომობის და ურბანული ტერიტორიების განვითარება, რაც შეუწყობს თელავის როგორც რეგიონული ცენტრის განვითარებას. Პროექტის შესაბამისად, ალაზნის გამზირზე მიმდინარეობს სხვადასხვა ინფრასტრუქტურის მოწყობა, სამუშაოები დაწყებული არის მიმდინარე წლის 30 ივნის და დასრულდება დასრულების სავარაუდოვად არის 28 ოქტომბერი. Პროექტის ბიუჯეტი გახლავთ 2,517,752 ლარი. Აღნიშნული პროექტის ფარგლებში მოეწყობა ასფალტის საფარი, ბორდიურები, შუა გამყოფი ხაზი, გამწვანება და განათების სისტემა.